თარიღი თუ არსებობს, რომელსაც გამოტოვებდით თქვენი ცხოვრებიდან? არ მინდა შორს ასლა, რომ აი დღეს რომ ძალიან ერთმანეთის ესეთი მწრული განწყობა და ესეთი ერთმანეთის აი ვერ იტანენ, ნუ აჟრიალებთ ერთმანეთზე. ანუ ამ ყოველდღიურობას ამოაგდებ. აბარა, აი უდიდესი ბედნიერება, რომ უფროსი მეგობრები მყავდა მე ისეთი ხალხი, რომ მე რომ გამიჭირდება ვეკითხები ბატონ რეზო თაბოკაშვილს, ბატონ რეზო ცხეიძეს, ბატონ ნიკო ჩავჭავაძეს, ბატონ გურამ, ბატონ ოთარ ნოდიას და ბატონ რომან მიმინოშვილს და ვიღებ ისეთ იმას გამრჩევას და ეს მყავდა აღარ არის. ყავს ვარ როგორ მოიქცევდა, რას მირჩევდა. ეგეთი ამთავობას, ეგეთი არ ვიცი, ციცოტ. მე მგონი აყავთ. არა, მათ შორის თქვენ ხართ. ნამდვილად. მოდი ესე დავსვათ პირდაპირ კითხვა. დარჩა თქვენში ბავშვობა ინდოზით, რომ ხანდახან თავს ატყობთ, რომ ისევ ბავშვი ხართ? ეს ბედნიერება ნამდვილად დარჩა, რომ გაცილებით გვიყვარდა ერთმანეთი, ვიდრე დღეს ვიყურებ. ირგული რაც ხდება და ამ უკიდურესი გაჭირვების დროს 29 წელს არ დაბადებული და 1900 ომი იყო და ისეთი გვიჭირდა და როგორ გვიყვარდა იცით ხალხს ერთმანეთი.